გამარჯობათ. სუ ჩემი არ არის ეგ. ლაშას და იდასიც არის. მაგრამ მე ჩემსაც გავხსნი. აბა რამდენად ტოლია. ეს ცოტა გრძელია. არა უშო. აი ეს უნდა დავიფარო. ამით გავედი წეღან გარეთ და უფრო სწორად ქუდის გარეშე გავედი და კაი დღე არ დამადგება, ამიტომ მე ფაროს ხო? რა პრობლემაა? თმების სიმსუბუქეს ვგრძნობ ოღონდ მართლა. ნახოთ რა მოგვიტანა წლის ბოლოს თემურამ. ეხა აქ მაქვს ნინოს სათამაშო კი არა და ანუ რა ქვია თოვლის პაპის გამოგზავნილიც და ესენი ავწიო რა მინდა. ხო და ნახოთ თუ რაღაცა რამდენად მოვითმენ რომ არ თოვლის პაპამდე ის ვქნა. არ ვიცი, ეს ლიანასია. ეს ჩემია და ამაში უნდა იყოს რამდენი ნივთია თუ არა წერია. დავიწყოთ თემურას unboxing. ნინოს ხო არა? ნინოს ხო არა? ბარბარე! ნინოს ხო არ ჩაეძინა? რას აკეთებს? ნინო, რას აკეთებ? ჰა? დავალებებს? არ იცის რომ მოვიდა. ნო, კიდე გამოვიდა. იმან არ გაიგოს. რა მხედა. ცოტა გატეხილია თუ მშვიდობ. მაინც გააგები. ჩემი რა ბრალია. ნინო, თოვლის პაპამ თემურასი გამოგზავნა შენი ნივთები. ჰა? მოდი აქ საჭირო. შოიშა მერე გადატვირთული გზები. გზები გადატვირთულიაო და აი მე რა ლამაზია ისა ბარბარე ჩაიხედე. აი მე ლამაზი იყო დე. პატარა აუ ლამაზესია. აუ ნახე რა. ერთი წამი. კიდე მინდა ეს. ჩაფეთო. წადი მოწესრიგეთ და ისე მოდი ეგ ხალათი გაიხადე. აუ უნდა განახოთ თქვენც. ნინო, მიდი ისა ქერი შენობა დაატრიალე. ნელა-ნელა. კიდე. აუ რა მაგარია. რაღაცები ყრია შიგა და სხვადასხვა ფორმას იღებს. ლამაზია. ძალიან ლამაზია. აი, რა მაგარია. ლიანა მეასახნა გამოწერა. დახედე ვისია. აუ ისე. ეს არის ლიანას. ისე ჩემდა და მე რო ვასწავლებ. ეს ანუ ხო იყო დაჯექი, ხელი არ შემიშალო. ზოგადად რაღაცას რო იწერ ხოლმე არის რომ რაც არის ვიზუალურად. იმაზე პატარები ჩამოდის ხოლმე, მაგრამ აი ზუსტად ისეთი არის როგორიც უნდა ყოფილიყო. არ უნდა დააგდო, ეს არ უნდა გატყდეს არავითარ შემთხვევაში. ძალიან ლამაზია, ძალიან კარგია. სადღაც 7 ლარამდე ღირდა. აუ თვალები არ მიწრება. მზისკენ აწიო. და უფრო კარგად. აა, კარგია. ბევრი ნივთი არ არის. ჰავა მჭილოს. აა, კალგოტკა გამოვიწერე და იქ ეტყობოდა რომ იყო სქელი, აი რო ამოაბრუნებენ, აბა იმე კოკი. შევღონდი. გეფიცები ჩვეულებრივი ძვირი არ გადავიხდია, 4 ლარი გადავიხადე, მაგრამ აი ჯანი დაგეწოთებოა ხა. აი ესე რო ამოაწერე, სურათი უნდა დავდოს. რა გეშველება? თუ მე რა მეშველება? ჩემი ზომა იწარი. არა. თბილი ვნახე და ეს არ მინდა მეთქი, აბა ძალიან აპრიალებდა ერთი და აბა ეს მეთქი როგორ იქნება. ძალიან არ პრიალებს, მაგრამ პრიალებს, ნახეთ. ეხა უცბად წარმოვიდგინე. კი, არა, კაია. ოღონდ რამდენად გამძლე იქნება. ნახე, აი, ნახე, ბზინავს და ხო. ჩემი ბრალი, არა, ის უნდა გავომეწერა და აღარ გამოვიწერე, პრიალა გამოვიწერე. ანუ პრიანობაში წესი კარგი უნდა იყოს ეს. 4 ლარამდე ღირდა და 4 ლარამდე კალგოტკას აქ ვერ იყიდი. ეს ჩემია. ეგეც კარგია. არა. თუ მახსოვდეს. ესენი მე გამოვიწერე სამსახურისთვის. კოკი! წვალი რო შეგვიძლია. სამსახურისთვის, იმიტომ რომ წესით ეს უნდა იყოს წყალგაუმტარი და თევს რო ვალაგებთ ხოლმე რაღაცა, ამას ვიწევ, მე ეს არ შემიძლია რომ ჩამოწეული მაქვს, ამას ვიწევ, ხელთათმანები მიკეთე და ის მარილიანი წყალი რო ამაზე მხვდება, აი მაგისგან მაქვს დამწვარი აი ესენი. მერე ეს ცივი, მერე სანამ მოიწმედავ, სანამ იმას, მერე სანამ ჩამოიწე, მოკლედ ცალკე სისველე გიწვავს და ცალკე მარილი. ხო და ეხლა რაც მინდოდა ეს მინდოდა იმისთვის, რომ დიდი ზომა გამოვიწერე, არ ვიცი რამდენად ის ზომა. ხელთათმანს რო გავიკეთებ და ტანსაცმელი რომ მეცნევა. აი ეს იდაყუზე და ხელთათმანის ზემოდან მექნება ეს. ეს იმედი არ მომიჭერს. მაგრამ რას მომიჭერს იმოდე რა ტანსაცმელი მაცვია. წესით ეს უნდა იყოს წყალგაუმტარი. არ ვიცი რამდენად კარგად ვიხმარ, მაგრამ მინდოდა რომ ეცადა რა. ან აქ ისე კარგად არის რომ არ ჩამოგეწევა, შანსი არ არის. ეს პატარა რატო? წესით კაი უნდა იყოს. მომე? კი რა, კაი, დიდი ზომა ისავქენი, ზომები იყო სიგრძეების მიხედვით და ეს მინდოდა ან აი აქ რო არ ჩამომძრუდო, არა, მაგრამ ესე არ ამეწია. ეს აქ კიდე უნდა იყოს 3 ნივთით, როგორც მახსოვს. ეს არ მახსოვდა. მე ხო ყველანაირი შტატივი ვიყიდე, ნინო შუქიანთე რა. მე ხო ყველანაირი შტატივი ვიყიდე, ყველგან სამაგრი. მკერდზე სამაგრი, მუცელზე სამაგრი, სელფის ჯოხი, რაღაცა მააკიდე. კამერაც. ერთ სიტყვით რა, სადღაც რაღაც იაფად რო ნახავ ხოლმე და აი ეს იყო. რა ვიცი, ბევრი 7-დან 9 ლარამდე. ხო და ეხა გეტყვით ეს რაც არის. ეხა გეტყვით ეს რაც არის. ეს ცოტა დავაპატარავო, იმიტომ რომ ესეთი პატარა თავი მან ნამდვილად არ მაქვს. არა, თავზე გასაკეთებელი. აუ, ყველაზე არა არის, იცი, კაი. აი რო არ ჩასრიალდეს, აი ესენი უკეთია. ესე იგი. მოდი ახლა გავხსნათ. მე ხო აი ესეთი ის რა ქვია, ვიყიდე იმისთვის, რომ აი რაღაცა დასახატისთვის და რაღაცისთვის მეთქი, რომ კარგა გამოჩნდეს, მაგრამ ეს მკერდის კამერა, ეს დასაფიქსირებელი როა, რომ იკეთია, რომ დადიხარ, ანუ რაღაცნაირად მაინც მოძრაობს რა. ხო და ვერ გამოვიყენე ისე. ანუ როგორ ვერ გამოვიყენებ მერე და რაღაცა, მაგრამ ვერ გამოვიყენე ისე როგორც საჭიროა. არა. აი ეს პირიქით რა იყოს წესით. ეს ესე უნდა იყოს. ხო, წესით კარგად. ავაწყობ. ბოლოდან სარკის მხარეს დადექი და ისაქენი ნახავ მან. მომიცეთ ეს. ესე ვიზავ რა და დამეღალა ხელები. აჰა. ეს ადის? ადის. ესე იგი ეს ზედა მხარეა. აბუეტო, მაშინ ესე უნდა. ყრეტო ესე უნდა მაშინ, ყრეტო. აბუეტო და ყრეტო არის კახური სიტყვები. მე კახური მგონია. კი. იქ ვისწავლი. საგარეჯოში. მანამდე სხვა ვიცოდი. აუ, ქარი გაძლიერდა და ძალიან დიდი შანსია, რომ შუქი კიდე წავიდეს. აუ, ყინვაზე აღარ ვდა. საკის მხარეს დადექი და აწიე? მე ვიცი სადაც კიდევ. წადი აწიე და ნახე გამომიტა. ყოველთვის ცოტა ვერაფერს ვერ აპოულობენ ეს ბავშვი. ან ესე. ეხლა მას ბოლომდე დავაპატარა, უფრო უბრალოდ ვიზუალი განახოთ. აი ესე. ხო, 55? ეს თუ უნდა გქონდეს. რა თქინა 55? ბოლო. 5 თეთრიანი მაქვს ოხარა. მაშინ ეგ 10. უი, ხუთებია. ეს 20, 25, 30, 40. დაჟე ვაფშე არა მაქვს 55. თეთრიანები ხო არ ვიცი. რატო არ მისცემ რა, სახეზე არ უხდება თეთრიანები? აჰა, ლარიანი. და მომიტანე ის რამდენიმე თეთრი, რამდენი სარჩება ხანი. 40. წაიღე. ანუ ამას მერე დავაპატარავებ რა. ვნახოთ დაახლოებით როგორი არის განახოთ. ანუ ეს უნდა გეკეთოს აქ. იმედია არ იცანცარებს, მერე ხა იქ ქუთის მოხსნა მეზარება. მერე ამით გადავიღებ ვიდეოს და ვნახოთ როგორი იქნება რა. ერთ სიტყვით. ცუდი არ არის, კაია. კაი. აქ ეხა უნდა იყოს 3 ნივთი კიდე. წეღანაც ხო 3 უნდა ყოფილიყო და ეხა 3 მე რა პატაცინა. ეს არის რაღაცა ჩინური თუ იაპონური სურნელები როა რაღაცეები და რომ უნდა ჩაყარო და სურნელი რო რო იწვის როგორც საკმეველი ისე რა და ვიყიდე ეს შეიძლება საკმეველისთვისაც გამოდგეს. მამას ხო. ეს რა ვიცი, რა თუნდა არ ვიცი, მაგრამ იცით რა ლამაზია? ნახეთ რა ლამაზია. თან ეს დახვრეტილია. ისე რომ ანუ ის რო ჟანგბადი ის უჟანგბადობამ ცეცხლი ჩააქროს არ იზავს მაგას და. ივანე ნახე. მოდი, ნახე. ძალიან საყვარლობა, ითინეწო. საკმევლისთვის არ გამოდგება? მანდე მარტ. რკინაა თან ნახე. ეს ნახე. ნაკავინ უღააბმეშვებიათ. როგორ არ გამოდგება? თან ეგ ახდილი რო დააფარებ და ნენელა დაიწვევ. რა ვიცი ესეთ ეხა რა უნდა იყოს. აი მე მიყვარს მომე. გაცხელდება ხო? გაცხელდება ხო და ანუ ვიზუალურად ესეთი იმას ქუდი აფარია დაუკაკუნე. დაუკაკუნე ჩქარა, დაუკაკუნე. მობძანდი ქუდის გარეშე აქ. შემოდი ერთი, ქუდი სადა გაქვს? დაგრჩა? შედი აიღე. ვაიმე რო შეგამჩნიო შენ ქუდის გარეშე სადმე გასული თუ გამასწრო რა. წამოიფარა დუტის მაიმუნობა რაღაცა. გინა ესეთი მოგცე. მე რომ აფარია. ის კაშნი ვერ გავიკეთე. აი ქვეყანა ინგრევა. და მერე ეს და ეს წავიდა გატლებული. მერე რავი რომ დავირჩე ისე. დახუჭე თვალე. აჰა. დახუჭე, კარგად. კარგად. იმედია ზომა იქნება. არ გაახილო. არ მოიხად, თორე ვერ გამიქცევი. ვაიმე რა საყვარელია. დახუჭე თვალები, დახუჭე, არ გაახილო. ჩამოსწიე და დახუჭული გქონდეს, ჩემ კე მოიწიე. მოიწი ჩემს კე, დახუჭე, მაგრად დახუჭე, არ გაახილო. არ გაახილო. აუ, ვერ ვიდია. დაიცადე, არ გაახილო. ადე, მოიწიე რა. მე ნინო რა ხელა თავი გაქვს. ესეც. შეიხედე. შეიხედე. აუ, ძალიან საყვარლობა, იოანე უყურე რა. ეხლა კუდი რო ვიგრძენი, აი ეს რო ამოფარე, ვიცოდი უკვე რაც ხო? ხო კაია. კი. აუ, ცეკოძია. მე ჩამოცვე ეგ არის? კაია, ძალიან თბილია, ფულეა, ფულე. ძალიან მაგარია. ძალიან თბილია. თუ რაღაცა ესეც შეიძლება. ძალიან საყვარლობა. ამიჩიჩა. ეს რა არის, როგორ მუშაობს? დაატრიალე. მომენტ. იოანე. ეგ დაატრიალე, შუქისკენ გაიხედე. ხო, მაგრამ როგორ ჩანს ეგ? შეგნით ყრია რაღაცები და რო ატრიალებ ხან. როგორ ჩანს ეს? როგორ მუშაობს? აა, სულ თავარი. ნინო მე მეცა. არ ვიცი როგორი იქნება, მაგრამ საჭირო ნივთია ჩემთვის. კამერა, რომელიც მთელი დღის განმავლობაში Wi-Fi-ც აკავშირდება, ყველაფერით კავშირდება, მთელი დღის განმავლობაში იქნება ჩართული სად? სახლში. აი, აქ რა დგინდა? ეგ მომივა. ვაი, მე რა პატარა ეგ ხო. სამაგრი. სატენი, ის არის Samsung-ის სატენი ის არის. და თვითონ კამერა. ამაში საკმაოდ თანხა მივეცი. ისი უდგება ჩიპი მაქვს ამ ტელეფონში დევს, არა იმ ტელეფონში დევს, რომელ ჩიპისაც შეუძლია საკმაოდ დიდი რამდენიმე საათი შეიძლება მთელი დღის ვიდეოები გადაიღოს. კამერას Wi-Fi რა თქმა უნდა. აი ეს რო დავაკავშირო ამასთან და ჯავიჭყიტო, ხო მშვიდობა გაქვთ ხოლმე. აა, ყველა სადაც არ უნდა იყო. აჰა, ვერ აგაგინო საქმე კარგად. იქნება დამუშობს რა, ჯერ და იქნება დამუშობს, ისეთი თანხა მივეცი რო ხა. ეს უნდა მაგნი, ეს წებო არის და მაგნიტია. აი, აი, იქ მიაწევი. ამას დავტესტავ, ეხლა ჯერ დავტენოთ, მოდი, ისა სატენის თავი აქ გვაქვს, ნინო? აბა ერთი ჩავთა. არა, დასატენი. ანუ ეს ვერაფერს ვერ გადაიღებს, ეხლა ამაში ჩიპი არ დევს ჯერ. ამას მოხსნი, მიაწებებ სადმე, ანუ იქ უფრო პაწა წინა ჩანდა. კამერა იქ უფრო პაწა წინა ჩანდა. ეხლა ნახეთ საკმაოდ დიდია. წესთან უნდა იტრიალოს. არა? არ მოვტეხო. აა, აგე. თავის ტრიალებს, აი. ანუ რო დავაწევებ სიტყვაზე, ხო? აბა ძალიან მომეწონა. შემიძლია დავარეგულირო კუთხე. მოკლედ ეხლა ამას დავტესტავ, მერე ჩემი ტელეფონიდან გამოვიღებ ჩიპს და ჩაუდებ ამას აქ, აი აქედება და ნახოთ რას გადაიღებს. და ეგ როგორ უნდა დააკავშიროს? ყველაზე კაი ის არის, რომ ანუ რო დააკავშირებ და რასაც გადაიღებს ცალკე ჩიპისა, ცალკე შენ ტელეფონში მოდის შეტყობინება. ასე რომ ჩემთვის ძალიან საჭირო ნივთია. ერთი სულიერისთვისაც რომ მერე რო დაურეკო და მოველანდო ხოლმე იქ რო გაეჭერება ხოლმე თუ გადაეკვანდება ხოლმე. ასე რომ ეს შემთხვევა უნდა მოხსნა. არ გააფუჭდე. ანუ ამის იმედზე არა, კაი. მაგრამ იქიდან ჩამოვარდა. ყარათ არ ჩამოვარდება თუ არავინ დაეკიდა. და ვინ გითხრა რომ აქ ვაყენე? ისეთ ადგილას უნდა დავაყენო, რომ არ იცოდე სად არის დაყენებული. მიდი ახლა ტელეფონის ის თავი მოიტანე. ეს ჭიპლარზე გრძელია. უფრო სწორად ჭიპლარი უფრო გრძელია, აქ იქნება. ჭიპლარი უფრო გრძელია ამაზე. ესეთ რაღაცებს რო აკეთებთ ხალხო. ხო შეიძლება რომ ისე გააკეთოთ, რომ ცოტა გრძელი იყოს. ეს ძალიან ადვილად ზრება. ანუ ადვილად უკეთდება, ადვილად. რამდენად სანდოა არ ვიცი. ნებისმიერ სამს მოხსნადე. რა. ეგ. ეხლა ვნახოთ, შევაერთოთ, დადე ეგანინო, სანამ დასამაგრებელი გამიხდება, ნუ გამიტეხავ. აბა ეხლა შევაერთო და ვნახოთ რამდენად სადმე თუ რეაქცია ექნება, რომ იტენება. იქნება ხელებში ამიფეთქე. ეგ წითელი. ეს რა არის? ჩაწერა რომ დაიწყოს, რომ დავაწვევე. მუშაობს. ყოველ შემთხვევაში ჯერდის აქ და მერე გადავიღოთ ამით ვიდეო და ვნახოთ რა იქნება. ოღონდ ერთი რა არის, ნუ თუ Wi-Fi-ით დავაკავშირებ, არ ვიცი ჯერ კიდე ფუნქციები ნორმალურად. მერე ვიდეო რო გამოვიყენო, მაგედან გადაღებული ვიდეო. აქედან გამოვიღო ხოლმე ისევ ის ჩიპი. მოდი ახლა მე ამას მოხსნი, აუ სხვათა შორის ამისი მოხსნა. არა, ადვილად მოხსენ წინაზე, ძალიან ძნელი იყო. აი აქ ნემსი გამოიტარა. ამოვიღებ ჩიპს ბარე. ჩავუბრძანო იმას. ეს ჩიპი ხო ვიყიდე იმისთვის, რა ქვია. Wi-Fi-ც აქვს. ზოგადად მიყვარს ესეთი რაღაცეები რა, რადგან ამ სახაწლოდ ვერ ვიყიდე ის რა, რომელი კამერაც მინდოდა და კამერას ესენი ვამჯობინე, არა უშავრა, იქამდეც მივარ. ხო და მიყვარს ზოგადად ესეთი რაღაცების იდვა რა, რომელიც მერე გამოგადგება და ახლა ძვირებსაც არ ვაძლევ ნამდვილად. და ამაზე ქუდი ხო აღარ უნდა დაიფაროს. ეგ შეიტანე, ჩადე. ეს როგორ უნდა გამოვიღო კი არ ვიცი. ზოგადად ნემსით ხმარობ ხოლმე. ხო? ნინა მოდი წაიღე რა ეს ნემსი ისევ. ეს არის ჩიპი. ეს ნემსი წაიღე ისე რომ აი ეგ დაბლა არ მაძებნინო, თორე გაგხდი ფეხზე და ისე გატარებ მერე და იპოვი მერე. ხო მაგრამ უთხარ. მოკლედ, გავწმინდოთ. ჩიპი ამოვიღეთ, იმას ჩაუბრძანებ ახლა ჩიპს. ამას ლაშას ვნახე, ეს ძალიან მომეწონა, აი ძალიან. მოკლედ დღევანდელი თემურათი ძალიან კმაყოფილი ვარ და ეს იქნება პირდებით წლის თემურა. არა, უფრო სწორად წლის ბოლო თემურა. ხა აქ წესით რო თუ არ ჩადის, არ ჩავა. კაც, ეხა უნდა მიაწვე. გამოვიდა. აი. ჩხილი რო არა მაქვს? რა საყვარლობა არის. ვერ გავიგე რა არის, მაგრამ რა უშვა. მოდი ახ შევერთო ისე. ალბათ თვითონ მეტყვის რამდენ ხანში დაიტენება რა, ის წითელი უნდა ან გაქრეს, ან გალურჯდეს, ან გამწვანდეს. მოკლედ ესეც ესე. მოდი ახლა მე გავთიშავ და ამით დავტესტავ ამის ალაგების პროცესს. რამდენად კარგი იქნება, ვნახოთ. ეს ნაგავია. მოკლედ დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ეს ლიანას ამანათი ლიანასია და თუ რაღაცა და მოდი აქ მეტყვის რომ რაც რამდენად ჩანს. მოიცა. აი ესე. ძალიან ლამაზი. მე განვაკუთოთ თუ იტყვის რომ გახსენიო. თუ არა და ხელუხლებელი იქნება. წავედი ხა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აბა ჰე და აბა ჰო, მოკლედ რაც მოვიდა, მართლა ძალიან კმაყოფილი ვარ. კარგოთკა ძალიან მომეწონა, კაი პრიალა. ეს სახელურები მომეწონა, კარგებია. ზომა როგორც წარმოვიდგინე ისეთია. ნუ ეს კამერისა ხო მომეწონა და მომეწონა, ეს ცალკე თემა. და არ ვიწერ ხოლმე არასოდეს ძვირს. აი ამ ყველაფერში გადავიხადე 44 ლარი. მაშ. ესე, მოკლედ, წავედი ხა მე ამას დავტესტავ და ნახოთ როგორი გამოვა.